მეგობრებო, დღეს ჩვენთან არის ძალიან თავისებური სტუმარი. მსახიობი, იშათუმანიშვილის მოწაფე, შესანიშნავი ნიჭის, გამორჩეული ნიჭით დაჯილდოებული ადამიანი, რომელმაც დაიწყო თეატრში მუშაობა ძალიან კარგად, ძალიან სერიოზული ყურადღება მიაქციეს კინორეჟისორებმა. გიორგი შენგელაიამ გადაიღო თავის ფილმში. მართალია, პატარა ეპიზოდი იყო, მაგრამ უკვე მიაქცია ყურადღება და მიაშთა, რომ ეს ნიჭიერი მსახიობია და ნიჭიერი მსახიობი დადგებოდა მისგან, აი, სიყვარული ყველას უნდა. გახსოვთ, ეს ფილმი ყველას გვიყვარს. გადაღების დროს ფილმს ერქვა სამუშაო დასახელება, იყო ასეთი: გოგონა საკერავი მანქანით. ეს ერქვა ამ ფილმის სამუშაო მასალას. მერე დაერქვა სიყვარული ყველას უნდა. რამბავია ხალხო? ამას როგორ ერთი კაცი ნაცუთ კამპეს დაამგზავსა, თვითონ კიდე ქედანივით გოგონას ჩაჭიგი მაგარაში. კარგი, ჰო, ნუ მოსწდები ხოლმე ჩაფანთ ყორესავითა. ჩაჭდება მარასიზამ. გამიჭო! ხელი ერთად დაწავლო, გაწო! გამიჭო! მაროკლაში ჩუბერტალო, კავიეთ მოუწოდო! რეზო ესაძემ გადაიღო თავის ნეილონის ნაძვის ხეში. და ასე შემდეგ და ახლა ეს ძალიან მომთხოვნი რეჟისორები არიან. ყველა არც ერთი არ გადაგიღებს. ვერც ნაცნობობა გაჭრის რეზო ესაძესთან და ვერც ვერავისთან ასეთი რანგის რეჟისორთან, მით უმეტეს გიორგი შენგელაიას, ვინ უნდა იძულოს პირიქით გიორგის, ვისაც მიაჩნდა, რომ ღირსია, ნიჭიერია და ფილმს დააშვენებს, ისეც იღებდა. ასევე რეზო ესაძე. და მერე მოხდა ის, რომ უკაცმა გაანება ამ საქმეს თავი. ეს არის ძალიან იშვიათი შემთხვევა, რომ კინოში და თეატრში ესეთი კარიერის, ასე ვთქვათ, პერსპექტივა კაცმა რა იყო ისეთი, რა იყო ასეთი განსაკუთრებული, რომ ამ ახალგაზრდა ბიჭმა ბადრიმ მიატოვა. მე მოგიყვებით ერთ სცენას კინოსტუდიაში, მახსოვს, დავინახე ზურიკო ანჯაფარიძე და ზურიკო ძალიან მიყვარდა, ჩვენ ახლობლები ვიყავით, მეზობლებიც ვიყავით. დედა ალექსანდრა, დედამისი ძალიან რაჩოლერ ქალი იყო, დღედაღამე ვიჯექი იმასთან, ესე ძალიან დიდი ადამიანები იყვნენ. ცალკე უნდა გავაკეთო ზურიკოზე გადაცემა. ზურიკო ეკამათებოდა რეზო ესაძეს. ხალ გარშემო ხალხი იყო, ეხლა ეს 80 რაღაცა წელია, 3 თუ 4 არ მახსოვს. გაანებეთ კაცო მაკაც თავიო. რა უნდა ამ თქვენ კინოშიო? ის ლაღათ ლაპარაკობდა ეს ზურიკო. ეგ მსოფლიოში უნდა გავიდესო, ეგო იტალიელი ბიჭი, იტალიური ხმა აქვს. რეზო ესაძე გაგიჟდა. როგორ რა იტალიური ხმა აქვს? იტალიური მონაცემები აქვს. ეგო მსოფლიოს დაიპყრობსო. თორე აქ თქვენთან შეიძლება არა, მსახიობიც არ იქნება ცუდიო, მაგრამ დიდი მომავალი აქვს და გაანებეთ თავიო. ნუ გაიცინა ზურიკომ, ასე ვთქვათ, ისე რომ შეუნდო რეზო ესაძეს, რეზო ძალიან გაბრაზდა, იმიტომ რომ რეზოს უნდა და კიდე რაღაც როლზე აყვანა ამ ბიჭის და რომ მივედი და ვკითხე ზურიკოს, მეთქვე ზურიკო ვიზე ლაპარაკო. ერთი ახალგაზრდა ბიჭიაო, ალბათ შენ არიციო, მაისურაძე არიო, ასეთიო, ბადრი მაისურაძე არიო და დაიმახსოვრე, ეს არის ბაჯაღლო ხმის პატრონიო. გამარჯობა ბატონო ბადრი. გამარჯობა. გავწერთი უკვე. ეს ისტორია არ ვიცოდი და ძალიან გამიხარდა. ჩემთან ამის სუბიექტური იყო, რა თქმა უნდა. ჩვენაც სამი ვიყავით, გარეშე ბიძა იყო, ასე თქვა, ბიძაც ვეკუთვნოდა და ალბათ სუბიექტური იყო, მაგრამ არა. ნათესაობა ზურიკოს არ ალაპარაკებდა. ზურიკო იყო მართალი. კი. თქვენ მოვლილი გათელი სცენები და მე მერე ჩამოვთვლი. რომ ყველაფერი ჩამოთვალო, ალბათ ერთი ორი გადაცემა უნდა ზედიზეთ. იმას რომ ჩამოთვალოთ, ვისთან ერთად აქ ნამღერი ბადრი მაისურაძეს და რა დამსახურებები და რა პრიზები და რამდენი ტაში აქ მიღებული. მაგრამ ჯერ ვკითხოთ, როგორ იყო, როგორ მოხდა ეს ამბავი? სიმღერა თუ ეს მოდულაცია ჩემში? გადასვლა, ხო. ხმა ყოველთვის მქონდა ბავშვობიდან, ფაქტიურად
წვინახევრიდან ყოველ პარასკევ დღეს მაშინ პირდაპირ ეთერი იყო ჯერ კიდევ მთაწმინდაზე. მე დედა მახსოვს, თქვენი იყო ძალიან კარგი მუსიკოსი. კი, მომღერალი იყო, უბრალოდ ნაკეთია, კაბონიცელა. ხო და ესა დედაჩემი აქტიური ხალი იყო, ესე იგი ასეთ ვოკალურ შემაღზდაში და ეხლა ალბათ ხვდები რომ ალბათ სადღაც ძალითას ვიღაცას თავაზობდა ჩემთვის ალბათ მოკლედ ძალიან აქტიური იყო შურა ჟანერიძე ციცონცისკიშვილი პერ სასახლეში მაშინ ვიყავით მაშინ არ იყო ეს ბზიური ეს ამდენი ბავშვები არ იყო ასე ვთქვათ ახალგაზრდა თაობა ასე ვთქვათ შემდეგი თაობა და ვიყავით რამდენიმე სოლისტი ინგა ბერაძე ნათია კავსაძე მე მამუკან არეშელი ესე 4 სოლისტი და თუ და ჩამოდიდა ბრეჟნევი იყო თუ არა ბრეჟნევი ბავშვებს გამღერებდნენ. გამღერებდნენ სარკებიან დარბაზში, სულ. ასევე მოვლილი მაქვს თითქმის მთელი ევროპას, მაშინ სოცქვეყნები რო ერქვა. და პატარაობაში. პატარაობიდან კარგ 13 წლამდე. ჰა, ნუ ესე იგი. და იქ ოლიმპიადების მოგება და ოქროს ორი მედალი მაქვს, ერთი მხატვრულ კითხვაში, სხვათა შორის მეორე სიმღერაში. ეს მაშინ ოლიმპიადები რო იყო. რაღაც რა ერქვა მას, არ ვიცი, საბავშვო იყო თუ რაღაც ამდენგვარი. მოკლედ ამ აქტივში ვიყავი და ამ აქტივის გამო ქუჩის აქტივი, ეზოს აქტივი მქონდა მიგდებული. და ეს მანერვირებდა ყოველთვის. მე არ მიყვარდა მოკლე შარულის ჩაცმა. კაცობდი თავიდანვე კაცობდი. თავიდან და მინდოდა ხო და არა და იქ ესე იგი ეს მედლები და მოკლე შარვალი და ბავშვო მთელი ბავშვო ველოდებოდი როდის ამომივიდა უგაცავად მაფერს ხო რომ არ ჩადეს შარვალი ხო დავკაცებული ხო და მე რო ისე მოხდა რომ ესე იგი ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში მოხდი ბატონ დოდო ალექსიძის ჯგუფში და ეს 4 წელი ფიცავარ შვილიშვილს ალბათ ყველაზე საყვარელი წლებია ჩემი თუ არ ჩავთვლით აქ შვილის დაბადებას და ასე თქვა ეს პერიოდი რაღაც ეს 4-5 წელი თეატრალურში არის სახელის ოსტატობას რო ყველაფერი ხო ერთად იქ ხო პატარა იყო მაშინ სტუდია ხელა არ იყო და ერთი ოჯახი იყო და რაღაც საოცარი სითფო ცხოვრების შეიძლება რაღაც აი საწყისი საფუძველი ფუნდამენტი ხო პლატფორმა ჩემ ასე მგონია რომ შემეხნეს შეიძლება ახლა ძალიან ბევრს უმღერია, ძალიან ბევრი მღერის და კიდე იმღერებს, ეს არის ყველაზე ძვირფასი შეიძლება რაც ბუნებამ დაანათლა და ამიცა ალბათ ქართველებს, მაგრამ მე გამემართლა იმით, რომ ცხოვრებაში ხვდებოდი, ეს იქნებოდა თეატრი თუ ინსტიტუტი თუ კინო თუ შემდეგ უკვე საოპერო ხელოვნება, უბრალოდ გამემართლა. ანეკდოტის არ იყოს, უბრალოდ გამემართლა. რა გაგიმართლა? შევხვდი შევხვდი ძალიან საინტერესო პედაგოგ ხალხს და რომელთაც თვლი ჩემ მასწავლებლებმა ზოგ შეიძლება მე მშობლებათაც კი. ჩემო ბადრი, ეს ასეც არის, მაგრამ სხვანაირადაც არის. იმათაც გაუმართლათ, რომ ასეთი მოწაფე მოუვიდათ. ესეთ რა ვიარავ გონია, რომ რასრაპოვიჩს გაუმართლა, რომ ჩვენ განუყრელი მეგობრები ვიყავით სამწუხაროდ 16 წლის მანძილზე. ალბათ შვილათვლი და მე მამათვლიდი. ალბათ რა თქმა უნდა ურთიერთ სქემია მეგობრობა ორმხრივია ერთგულებაც ორმხრივია და 24 საათიანი 24 საათიანი ხო მე ასე თქვა გამიმართლა და თუ რაღაცა ცუდი მაქვს ალბათ მადგანა მაქვს იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობდი დიდი იყო თუ პატარა ყველასგან მე რო ქეკო ახლა თქვენი ცუდი თვისებები ნამდვილად ვერაფერს ვერ მოვნახავ როგორც ხელოვანის ხელოვანის სცენაზე, იმიტომ რომ თქვენ ძალიან მაღალი დონის მომღერალი ხართ. ბატონი ბადრი მაისურაძე არის მსოფლიო დონის ტენორი. ეს არის საჩუქარი მართლა, ღმერთის საჩუქარი საქართველოსთვის.
და ჩვენ და გვიხაროდეს, მე მიხარია მაგალითად, რომ საქართველოსში განუწყვეტლივ ყოველ თაობას ღმერთი ჩუქნის განსხვავებულ და უაღრესად ნიჭიერ მომღერლებს. და კიდე ერთი. ბადრის ჰქონდა ძალიან დიდი და სერიოზული კარიერა წინ, რომ დაჩენილიყო მოსკოვში და იქ გლასკალაც თხოვდა და მთელი რიგი, მე მერე ჩამოგითვლით, მთელი რიგი ცენტრალური დიდი მსოფლიო დონის თეატრები თხოვდნენ იქ მუშაობას. იქ ეხლა არის კონსულტანტად არის ეხმარება, მაგრამ გაანება თავი ყველაფერს, ჩამოვიდა საქართველოში. აი მაშინ, როდესაც ყველაზე ცუდად იყო საქართველოში საქმე, მაშინ როდესაც ბევრმა ზურგი შეაქცია საქართველოს და გაიქცა საქართველოდან და თავისი ტალანტი და თავისი მთელი ენერგია მოახმარა თავის პროფესიას და მერწმუნეთ, მე ვიცი რას ვამბობ. ვიცი, რომ ქართული ოპერა მკვეთრი ნაბიჯებით მიიწევს წინ. არც მინა ქონდა, არაფერი არ ქონდა, ჩამოვიდა ნაკირავებში ცხოვრობ. მაგრამ არა უშავს, ყველაფერს მოევლება, ოჯახიც გადმოიყვანა აქა და ჩვენი ტალანტები ისევ გვირუნდებიან, არ არის თლათ ეგრე შავად საქმე, რომ გარბიან. პირიქით, მოდიან კიდევაც. ახლა მოუყვეთ იმ პერიოდზე, როდესაც პირველი ნაბიჯების გადადგმა დაიწყეთ. აი, სუ პირველი ნაბიჯი, აი, სიმღერაში, ოპერაში. ხო, მე გადავახტე, ასე ვთქვა, თქვენ კითხვას და მაშინ დავუბრუნდები, როგორ მოხდა ეს ყველაფერი. სწავლობდი თეატრალურში და იმ პერიოდში ზურაბ ბანჯაფარიძე იყო, მე დრამაზე ვიყავი და ზურაბ ბანჯაფარიძე იყო კათედრის გამგე. მუსკომედიის გაყოფილება იყო მაშინ, ახლა არ ვიცი როგორ ქვია, მე მგონი საერთოდ ყურავენ და არ მგონია რომ სწორია. და იქ სტუმრები რო ჩამოდიოდნენ, ეს 80-იანი წლებია, ეს თეატრები ჩამოდიოდნენ, ეს ხატი იქნებოდა, ბედეტე იქნებოდა, ეს მცირე თეატრი მოსკოვის, იმის თეატრი, სადაც მირონოვი იყო, რა მომივიდა. ხო, ფრეინდლიხები, ვინ არ ჩამოდიოდა. ყოველთვის ხვდებოდით, მოდიოდნენ თეატრალურში და იქ პატარა ანსამბლი ჰქონდა, ასე ვთქვა, ხალხი და კიბეებზე ვიდექი და ამ სიმღერაში ხვდებოდით ხოლმე. მოკლედ ვღეროდით, ასე ვთქვა, მოყვარულის დონეზე, რა თქმა უნდა. ხო და ერთ რაღაც მომენტში ზურამ მითხა, ერთი ჩამოდი შენ ჩემთანო. ხო და ჩავედი. ხო და ეხლა ზურა ანჯაფარი, რომელიც კათედრის გამგე იყო და ასე ვთქვა, ჩემი ასე ბიძა. ხო და ჩამოდი ერთი შენ ქვემოთ. ხო, ჩავედი და გაგძელ დამთავრდა იმით, რომ ესე იგი მამეცადინებდა, ანუ მუსკომედიაზე ისეთ როგორ ხდებოდა მაშინ კონსერვატორიაში, ვისაც არიღებდნენ, ნაკლები მონაცემი ჰქონდა, აბარებდნენ თეატრალურში მუსკომედიაზე. ხო და იქ სპექტაკლები რო იდგმებოდა, ამიტომ მეძახდნენ ხოლმე. ერთ-ერთი შემთხვევა იყო, მაგალითად ტანია ბუგბინდერი იყო, ერთი გადასარევი ქალბატონი, არაჩვეულებრივი ქალბატონი, გურამ საღარძის მეუღლე და დგავდა სამგროშიან ოპერას. ხო და ამ სამგროშიანში, ესე იგი მე მეორე კურსზე ვარ, თუ არ ვსვები, უფრო დრამას მექიდან აითამაშე. ბატონო, მექიდან აითამაშე. არა, მატიასი მერქვა თუ არა. ხო, არის გიდირელი, კი, კი. ხო და იქ რაღაც მუსკომ სასიმღერო იყო, რა თქმა უნდა. ხო და ზურამ იქ მომისმინა, რომ თურმე რაღაცა სიმღერაც იცი. სიმღერაც ვიცი, ხო, ბავშვობიდან ვახსოვდი, მაგრამ ზურა გამეცადინებდა თქვენ სახელზე. ჩამ ჩავყავდი მერე და მასტერ კლასებს თუ რაღაცას ატარებდა, მომღერებდა. ერთი შემთხვევა იყო ეგეთი, ღმერთმა დიდხანს საცოცხლოს, ასაკოვანია უკვე, ლადო კანდელაკი, სახალხო არტისტი. კი, კი, კი. ლადო კანდელაკი და ზურა ძალიან მეგობრობდა, მთელი ისტორიაა მაგაც, მაგრამ მამეცადინებენ და კათედრა და გაკეთდა საკეთებს ბატონი ზურა და მე დამიძახეს.
ხო, და მღერი ვარ. და ეხლა აღარ შევალ იმ დეტალებში, მოხურვა, ანუ ტექნიკა, ასე ვთქვათ, ვოკალური ტექნიკა არ მქონდა, როგორც ასე ვთქვათ, მღეროდი, როგორც მე მღერებოდა. ხო და მეუნებოდა და ეს დახურვა, ეს პასაჟი ქვია ასეთი გარდამავალი ნოტები. ხო და ამ გარდამავალსაც ასე ვთქვათ, ვაღებდი, რაც არ არის ასე ვთქვათ, კლასიკური ფორმატში არ ჯდება და ეს ზურა მეუნებოდა, ესე დახურე და აქედან კანდელა კი ეუნება, ბატონი ლადო ეუნება. ფენომენალური პიროვნება, მე მეუნება მოჭუტული თვალი, ბიჭო, ასეკენი, ასე და ზურამ გაისწორა საფო და მოუბრა, ლადო, ამან თუ ეგ დაგიხურა, შენ გამოგაგდებ მე თეატრიდან. ესე იგი, ლაპარაკი არის ხმის ნოტის მიხურვაზე და იმაზე. ნოტის მიხურვაზე ურთულესი პროცესი, მეგობრებო, ურთულესი, ძალიან ძნელი საქმეა, ჩვენ მომღერლებს უსმენთ უკვე გამზადებული სიმღერებით და სანამ იმ გამზადებულ სიმღერამდე მიო მომღერალი მითუმეტეს ესეთი დონის, ეს არის ჯოჯოხეთური სამუშაო და დიდი ნიჭი და გამძლეობა უნდა ამას, როგორც ფიზიკური, ასევე მორალური და უნდა ქონდეს მიზანი, რომ გახდე დიდი მომღერალი. თავი, ყველაფერი თავი. თავი, ხო, ეს უნდა მუშაობდეს, ხო? თავი, ხო. ხო. ძარტ მართალია ჯოჯოხეთური პროფესია ყველანაირად, იმიტომ რომ სპორტსმენებზე უფრო რთულია. სულ უნდა იყოს შუალედში, უნდა იარო. აცივი არ შეიძლება, ცხელი არ შეიძლება, შაქარი არ შეიძლება, მარილი არ შეიძლება. ის არ შეიძლება, ეს არ შეიძლება. ეგ კი არა, გრაფიკით უნდა იყოს, ესე ვთქვა, და ყელია, იოგებია, როდის ჩავარდება, ამოვარდება, დაუბერას. მარტო შენზე არ არის დამოკიდებული, ყველაფერი არის ბუნებაზეც. ამინძეც, ხასიათზეც. ეს ხო ინსტრუმენტი ხო არ არის, რომ თითი დააჭირო ან კლავიში არის არაფერი. ხო, ეს არის შეგრძნებებით. შეგრძნებებით, აი ამუშავოს ეს ორი. მერე მაყურებელი, რომელი სტარს გიკრავს, მეორე წუთს ისეთი დაუნდობელი ხდება, განსაკუთრებით იტალიაში. ამა ერთი შეცდომა დაუშვი. მთელი დარბაზი სტენას იწყებს. ან შეიძლება გასროლონ რაცხელში მოხდებათ. ასე არ არის? დი ბატონო. ერთი პატარა უბრალო რაღაცა ყიყლიყო რო ყელმა თვითონ რო ყიყლიყო გაუშვას. ხანდახან არის 88-ში პავაროტის არაპატიეს იმის მერე არ უმღერია ლასკალაში. დონ კარლოს ღეროდა და მესამე რა ღეროდა? დონ კარლოში მღეროდა დონ კარლოს და მესამე სცენაში არ ვიცი ხო ეს საჭიროა თუ არა საზოგადოებრივ არ ყველა მიცის. პრინციპში, ნუ ჩვენ სფეროში რო და იქ მესამე აქში საერთო სცენაში იქ არის სიბეკარია გასაღები. არც სიბეკარის პრობლემა ჰქონდა, არც დოზ და არც დოზიეზის, მაგრამ რა თქმა უნდა. მოუვიდა, როგორც იტყვა, პეტუხს რო ეძახია. ყიყლიყო. ხო, ყიყლიყო მოუვიდა, კიქსიც თუ რაღაცა ქვია. გერმანელები ეგრევე. და დაუძახეს ლოჟიდან, დაიწყეს სტენა და დაუძახეს რაგვარი იყო ეს კაცი ცნობილი მომღერალი საესტრადო. ხო. მანუ ვილა, რა. კლაუდიო ვილა. კლაუდიო ვილა დაუძახეს ის. შე საესტრადო მომღერალოო. შე საესტრადო მომღერალო, ხო. აა ეს ამ დროს ძალიან დიდი მომღერალი იყო ესტრადაზე, კლაუდიო. ესტრადაზე დიდი მომღერალი იყო. და ამ ეს ოპერის მომღერლები ხო ძალიან კასტა არის ესეთი. და მომღერლები კი არა, მოყვარულები. ესეთი კასტაა, რომ არიკარებენ გარშა ესტრადაზე გამოსვლა და საესტრადო სიმღერა მაგათვის არის შეურაცხყოფა. ხო, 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 ესე იყო. ეხლა ცოტა აი სხაჭერის აი სამატენორმა გააკეთა ის, რომ მათი გამოსვლებმა გაახალხურა ცოტა ოპერა. არა? იცით რა, გაახალხუ ალბათ შეიძლება ეს ტერმინის ვიხმაროთ და პოპულარიზაცია ოპერას გაუკეთა ცოტა სხვა კუთხით. ანუ ხალხს მიეცა იმის დღეს მითუმეტე საშუალება, რომ არიაროს დაუშვათ ოპერაში, ჩართოს ის YouTube-ი იქნება თუ რაღაც, ანუ მათ სახში შოუვიდათ, შოუვიდათ, ხო, გენიალური მუსიკა. აბსოლუტურად. ხო, რომელიც, მაგრამ მაინც მოკაცრავდა პაფსაში იყო გადასული ეს ყველაფერი მაინც გათვლილი ხო გასოთ როდის იყო სოფლიო ჩემპიონატი დროს 82 წელი იყო ხო ბრაზილიაში ხო 82 წელი იყო და ასე თქვა გათვლილი
ცნობილი იყო, რა თქმა უნდა, ფართო. ნახსენს როგორ იუმორით იმღერეს სიმღერა ბრაზილ. სამივე. სამივე, ხო. ბატონო ბადრი, თქვენ ახლა ჩვენ შევეხეთ აი ამ სირთულეებს. დო არის უმაღლესი და დო ძიეზი ტენორისტვის არის უმაღლესი და ურთულესად დასაძლევი ნოტი. შენ შეიძლება მთელი არია იმღერო კარგად, კანტილენა კონდეს კარგი, რბილად წაიყვანო, ძლიერად წაიყვანო, მაგრამ ის გადამწყვეტი ნოტი ვერ აიღო. ერთხელ არ ყოფილა რაც მე ვიცი, რომ ბადრი მაისურაძეს არ აეღო უმაღლესი ნოტები, დო იქნება დო ბეკარ დო ძიეზი სი თუ სი მინორი სი ბემოლი, რომ არ აეღო ისევე თითქოს შუა ნოტს იღებ და შუა რეგისტრის ნოტს. ეს არის არამარტო ბუნების საჩუქარი, ეს არის არამარტო ნიჭერების, არამედ განუწყვეტელი შრომის და საკუთარი ცხოვრების როგორც მომღერლის სწორად წაყვანის შედეგი. ასია. ესია და მე პირველად ვიყავი, ესე იგი, ორი წელი სწავლობდი დოდარანგულოდესთან და შემდეგ გადავედი გოჩა ბეჟურაშვილთან, რომელმაც ისეთ რა დამანახა, რომ ეს სიმღერა არის უსერიოზულესი სამუშაო პროცესი. ანუ აი წაკაპიწებული რო იტყვიან, არის ეს, არ არის ეს ძალიან ფაქიზია თავისი ფიზიკური და ასე ვთქვათ თუნდაც მორფოლოგიური. ნუ ყელია, ნუ ხორცია, რბილი ხორცია. ხო, ძალიან ტვინით, მაგრამ ძალიან ბევრი სამუშაოა ჩასადები. და ალბათ გოჩა რო არ ყოფილიყო, გოჩა ბეჟურაშვილი, რომელიც ხო პროფესორია, რა თქმა უნდა, გედი ხანი, რომელიც გაზარდა თაობები და თითქმის ყველა ვარსკვლავით, თუ გინდათ თეატრში თუ ვინმე მღერის დღეს, თითქმის ორი სამი პედაგოგის არის, მათ შორის ჩემი პედაგოგის და საზღვარგარეთ ერთად ძალიან ასე ვთქვათ ყوري რაღაც ნიჭი, ხო, აი არის უაზროდ ნიჭიერი ადამიანი როგორც პედაგოგი. ხო, ცნობი, ხო, მე მაგათიად გაწყვეტინებ, ცნობილია ჩემ წრეშიც, მე მოყარული ვარ ხოლოდ, მაგრამ აი მოყარულებშიც კი გოჩა ბეჟუაშვილმა თქვა რაღაცა. ხო, აუ გოჩამ თუ თქვა ისეა, იმდენა დიდი ავტორიტეტი აქვს. მე ახლო მეგობარი ვარ მისი ძმის, ბეგოსი არა ჩოვლებრი, გიჟი მოყარულია, არანო ყველაფერი რო იცის საერთოდ. კი, კი, ვერ. ხელოვნებაში გასა. არ არის ხელოვნებაში. ოპერაში. დღეში ორი ოპერა თუ არ მოусმინა, თუ არ მოусმინე, ცუდად ხდებიო, თვითონ გვეუბნება. მე ვთქარი ოპერა ძალიან მიყვარს, მაგრამ დღეში ორი ოპერა მაგდენი დრო არა მაგ. მე ვნახულობ მაგ დროს, ალბათ ცუდად გახდები, რომ არ მოусმინო. განსაკუთრებით უყვართ ტენორები და ჯინობეკი, ბარიტონები და ჯინობეკი. ძალიან მოდაში იყო ბეგოს ახალგაზრდობაში, ჯიდობეკის ჩანაწერები გამოვიდა იმ პერიოდში და მართლა საოცარი მომღერალი იყო. საოცარი მომღერალი იყო, აბსო არა, ეგეთი ბარიტონი იყო, ცო აი არ ვიცი, ტიტა რუფო და ჯინობეკი. Colmera femmi via caro coi militar trattar del paro a par e un toreador andar del paro per piacere e si hanno il pugliar il circo è pieno di festa il circo pieno è pien di su e di giù gli spettatori perdono la testa gli spettatori parlano talora ერთადერთი შე არ ვიცი, შეიძლება პატრიოტიზმი მალაპარაკებს, თათიკო გამრეკელის ბარიტონი აი თვითონ ტემბრის ხარისხით, ვისაც მოусმენია საქართველოში ალბათ აი თათიკო გამრეკელი ეს ლეგენდების თონეზე, რაც თათიკო გამრეკელი ხმისილ ამაზეთ თენგიზე ინგლისშულზე ამბობს. თენგიზე ინგლისშული. თენგიზე ინგლისშული ბარიტონს ასახება. განსაკუთრებული იყო იმ თაობას ვიძახი, ვინ წასულია.
Rezo Kakabadze. Ყია ფრქვევით ხმარო მოდის უძლიერეს ეს ბარიტონებში. Რა ნიჭიერი ხალხია ეს ქართველები და ტენორებში და ბანები ხო არის და არის. Да сопраноები არა რო ჩამოვთვალო არ ვიცი მეც. კი ბატონო არა ეს ნამდვილად დაბერტყილი გვაქვს. ისე დაუბრუნდეთ ბადრის ბიოგრაფიას. მე მინდა რომ თქვენ ადამიანური ასე ვთქვათ მომენტები, აი გაიხსენა, ახლა გაიხსენა გიორგი შენგელაიასთან შეხვედრა, როგორ იყო, რო გეპატიჟებოდა ფილმზე. ხო, რაღაცა ზუსტად პირდაპირ არ ხსენთ ხოლმე პასუხს, მაგრამ ამ გაგცემთ ამ კითხვაზე, უბრალოდ მინდა ერთი გავიხსენო, რაც შემდეგ ლოგიკურად გადავა გიორგის ფანტასტიკურ რეჟისორს და პიროვნებაზე გიორგიზე. მიშა თუმანიშვილი იყო, მე რო თეატრში ვიყავი, პარალელურად სწავლობდი კონსერვატორიაში. Да, но дарандгуладзе მეუნდებოდა რომ ესე იგი სალაპარაკო სხვანაირად დგას ხორხი და სასიმღერო სხვა არის. Ну სხვადასხვა ხმებია. სხვადასხვა ხო, სხვადასხვა მუშაობა და იყო ესე იგი მაგათ შორის მიმოწერაც კი იყო, რომ აი აღირს რა თუნდა ესა ასე არ უნდა სიმღერა, აქ იყოს ისიძახის რომ არა ამბიცა აქ რაღაცა და ბატონი მიხეილი დარბოდა ხოლმე მაკის პარკთან ცხოვრობდი ბარნოზე ბოლოში. Да дарвода холме ვაკის პარკში. Ну, сеირნოვდა, ასე ვთქვათ, ყოველ დილას. Да деда ჩემი, როგორც ყოფილი მომღერალი და თეატრალურში ასწავლა, რა თქმა უნდა, იცნობდა ბატონ მიხეილს და რამდენჯერ რო ჩაივლიდა და ცია და შერა გითხარი შენ, რო კონსერვატორიაში მიიყო. სულანძავდა ხოლმე, ხო? ციალა მწართვა. წართვა. მსახიობი თეატრს. მე არ ვიზახი რა რაღაც შვილიშვილს ვიცავ რა რაღაცა განსაკუთრებული მქონდა, მაგრამ აი მოფერებული ვიყავი ესე დიდი ხალხისგან და იმიტომ გიყავით. მოფერებული იმიტომ ვიყავით, რომ განსაკუთრებული ქონდა. აა ხო, არ ვიცი რა. და მე რე გიორგი რა ხო და გიორგი ხო ბატონო გიორგი მე და აძგანსონებული გიო ხუციშვილი ვიყავით კახეთში ცხოვრობდით, სასტუმრო რა იყო ინტურისტი მაშინ. და ჩვენ ზემოთ იყო ბატონი გიორგი. ხო და საღამოები გვეძახთან ხოლმე რა დაუბრუნდებოდი გადაღებიდან გვეძახთა აუდიო და გვიყვებოდა ისტორიებს შენ ორი ლაწირაკი ასე ვთქვა ვისხედი და ყლაპავდით რა სიტყვა დედაზე ყვებოდა мамаზე ოჯახზე ძალიან ისეთი თბილად ვიყავი ცოტა კიდეც რაღაცას ვაუდით ხოლმე რაღაც ხო ხო და ამ ფილმის ძალიან მოფერებული ვიყავი ამ კასისგან და ამ პიროვნებისგან და მოინდომა ეთყობა კიდე რაღაც როგორც რაღაც მთავარ როლში არა რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც ეპიზოდში რაღაც შემდეგ ფილმს იღებდა თუ არ ვსვები კახერებზე ისევ ხო რა ქვია გოგია და რაღაც ხარება და გოგია ხო ხო და შემხვდა ფალიაშვილის ქუჩაზე და მოკლედო ეხლა ფილმს ვიწყებო და უნდა შენ უნდა დაგიძახო და მე ვუთხარე ვაიმე თქო ძალიან შემო სხვა და ამხელა რეჟისორი რო გეუბნებარ და იცით რა თქო მე დიდთეატრში მივდივარ სტაჟორად უნდა ვისაო რა დიდი თეატრიო ფილმ მე ვუთხარე არა ისეთ უკვე ამიყვანეს და ეხლა გავიხსენე ალბათ როგორი წითელი ვიყავი იქა ეხლა ამ წუთში და გავიხსენე რო ამხელა კაც ვეუბნები რა იცით რა არა თუ კიდე არა უნდა წავიდე ძალიან ბევრს გაუკვირდა სხვა და სხვა მე ვიცი ეჭვიანეს მე ვიცი რეზო ესაძემაც ეჭვიანა გიორგი შენგელაიამაც მიშა თუმანიშვილმაც რო კარგი მსახიობი მიდის კარგავს საქართველოს კარგ მსახიობს და მიდის სადღაც სამღერლად და გამოვა მისგან თუ არ გამოვა კიდე ღმერთმა იცის გამოვიდა საბედნიეროდ გამოვიდა კარგი ნაბიჯი გადადგით და სიამოვნებით გისმენთ ჩვენ თქვენ ერა გაიგრამია კაცო სახში წაიღე უარ არაფერზე გეტყვის მე მინდა ჩამოვთვალო ის როლები, ის პარტიები, მომღერლები არ ამბობენ როლები, ამბობენ პარტიები, ის პარტიები, რომელიც მან იმღერა. მე ზეპირად და იმღერა უმაღლეს დონეზე. მომისმინეთ კარგად. ესე იგი, ურთულესი პირველი პარტიები, ტენორის პარტიები, ამღერი რასანებზე, სოფლიოს ყველა სცენაზე. ეს არის მაკბეტი, ტრუბადური, რიგოლეტო, ჟანა დარკი, აიდა,
Hernani, Simon Bocanegra, La Forza del Destino, Bedizala. Otelo, opera, ეხლა ვეკითხეთ, 62 არ ჩამოთვალო, ხო? 62 ოპერა. ტოსკა ტურანდოტი, ლუჩია, კარმენი, ჯამბაზები და ასე შემდეგ. ესე იგი, ეს ის 62 მთავარი როლის სიმღერა ასეთი დაძაბულობა, თქვენ არიცით რა არის დაძაბულობა ტენორის. როდესაც ოპერაში რაც არ უნდა ვთქვათ, თუ ტენორი არ ვარგა, ის სპექტაკლი არ ვარგა. რაც არ უნდა გენიალური დირიჟორი იყოს. არ მიწყენენ ამას მუსიკოსები. არაც არ უნდა გენიალური სოპრანო იყოს, რა სასწაული. თუ ტენორი არ ვარგა და თუ ტენორმა ჩააგდო, ის არის ჩაგდებული. ამიტომ ცოტა მეც უხთიან ყოველთვის და. ამიტომ ცოტა მეც კი არა, ძალიან ძლიერად უხთიან იმათ, განებირებულ ტენორებს. ესეთი მნიშვნელობა აქვს ტენორს, იმიტომ რომ ტენორი ითვლება ამბობენ ეს არის გაზაფხულიო. გაზაფხული კლასიკური მუსიკის გაზაფხული არის ტენორი. ტენორი არის შეყვარებული. ტენორს ყოველთვის დაздеვენ, საწალს კლავენ, ცემენ, ხრიდავენ აი ტოსკაში, ჯამბაზებში, იმაში, შანტიტონ კლავს არა, სულ ბედურ დღეში არის და სულ დაძაბულობაშია და დრამატული ტენორები ხო საერთოდ. ან ჩამოახშობენ, ან წვავენ ტრუბადურის არიყოს და ესე იგი ერთ-ერთი გამოგჩა ძალიან მნიშვნელოვანი უკვე ბოლო ჩემი 15 წლის მანძილზე ეს არის ოტელო რომელიც პირველად 2003 წელს გავრისკევი იმღერე და ასე ვთქვათ ეს არის ყველა ტენორისთვის საოცნებო და ზოგისთვის მიუწვდომელი მე არ ვიძახი როგორ მიუწვდი მაგრამ ერთი 150 სპექტაკლი ოტელო ნამღერი მაქვს ეგეთი ვერ გაუსორდება ერანაირ დიც ვერანაირად, მაგრამ ზოგი 300 მეტი აქვს, მაგრამ ეს ოტელო მაინც იყო ყველანაირად ყველაზე მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას. ოტელო ითვლება ყველაზე რთულ დრამატულ პარტიად. ოტელომდე ვერ მიდიან 20-30 წელი მღერიან, აი ძალიან დიდი ტენორები, აი ძალიან დიდი მსოფლიოში რამოდენიმე ტენორი რო თავიდანვე ვერ ბედავენ. შენ ჯერ უნდა გახდე მომღერალი, უნდა გახდე კაცი. უნდა ჩამოყალიბდე და აი მერე შეიძლება გარისკო. ძალიან დიდმა ბევრმა ღმერთებმა თუ შეიძლება. ღმერთებმა და ბევრმა ვერ. ძალიან ბევრმა ვერ გარისკა. ვერც გარისკა და ვინც გარისკა ვერ იმღერა. ან ჩააგდო 1-2 სპექტაკლი და მერე სულ თავში ერთყავდა ხელს ეს ყოფილა ეს შემთხვევა. ყოფილა ეგეთი შემთხვევები.